საბჭოთა კავშირი 21 წლის წინ დასრულდა, თუმცა მისი აჩრდილი დღემდე დაბორიალობს დედამიწის 1/6 ნაწილზე, რომელიც ოდესღაც გამარჯვებული სოციალიზმის ქვეყანას ეკავა. საქართველოში დისპუტი საბჭოთა სინამდვილის ავკარგიანობის შესახებ ალბათ მხოლოდ მაშინ დასრულდება, როდესაც უკანასკნელი ქართველი, რომელიც პირადად მოესწრო კომუნიზმის მშენებლობას, უკეთეს სამყაროში გადასახლდება. მანამდე კი დიდი დროა და შესაბამისად კამათიც ჯერ არ დამთავრებულა. საბჭოთა კავშირის თემის კიდევ ერთხელ წამოწევას ორი კვირის წინ ხელი ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა ტელეკომპანია კავკასიის ეთერში გამოსვლისას შეუწყო. ჩვენ უნდა მოვახერხოთ და ძალიან სწრაფად ავაგოთ დემოკრატიულ ინსტიტუტებზე ძალიან საინტერესო სახელმწიფო. რომ აქ იყოს საინტერესო ცხოვრება, ოდესღაც როგორც იყო თუ გახსოვთ საბჭოთა კავშირის დროს, ყველა მოისროფოთა საქართველოში. აი მსგავსი უნდა შევქმნათ ჩვენ. განცხადების არსის გაშიფროს ჩვენი მიზანი არ არის. ბატონ ივანიშვილის ზრდასრული ადამიანია სერიოზული პოლიტიკური ამბიციებით. არც პრესის უყურადღებობას უჩივის. შესაბამისად თუ საჭიროდ მიიჩნევს თავად განმარტოს რას გულისხმობდა ამ ფრაზით. მანამდე ინტერნეტში უკვე გამოჩნდა ვიდეო რგოლები, სადაც ქართული ოცნების ხელმძღვანელის ტექსტი საბჭოთა კავშირის ჰიმნის ფონზე მიდის. ეგრეთ წოდებული კონსტრუქციული ოპოზიციის ლიდერები და ნაციონალური მოძრაობის მომხრეები კი ბიძინა ივანიშვილს ერთხმაზდებენ ბრალს საბჭოთა რეჟიმის რეაბილიტაციის სურვილში. გადამწყვეტი სიტყვა საბჭოთის წინააღმდეგ გლდანის მოსახლეობისთან შეხვედრაზე თვით პრეზიდენტმა წარმოთქვა. ვიღაცები იძახიან, რომ საბჭოთა კავშირში რა кай ცხოვრება იყო, ტელევიზორში მოისმინეთ და საბჭოთა კავშირში გაზიც უფრო იყო, დენიც უფრო იყო, ხელფასებიც უფრო სკოლები ჯანდაცვა. კარგით რა. მთელი ბავშვობა გავიზარდე ისე, რომ ვედროს გავდით იმაზე, რა ქვია, გაზზე და მე რა ესე ვისხავდით თავზე. რა საბჭოთა კავშირზე მელაპარაკებ? გეგოლებას სხვა პლანეტიდან ჩამოვარდით და არ გვახსოვს, არ მახსოვს თავზე რას ვისხავდი ხო იმაში? და როგორ და რამდენი ხარ ველოდებდა როგრიგები რო იყო ხომ ოჯახში? ოფიციალური ინფორმაციით მიხეილ სააკაშვილი 1967 წელს დაიბადა. გაზზე შემოდგმული ვედროების ეპოქა საქართველოში 90-იანი წლებიდან დაიწყო. მაშინ პატარა მიშიკო მინიმუმ 23 წლის უნდა ყოფილიყო. როცა ამ ხნის ადამიანს თავს ბავშვად მიიჩნევს, ეს კლინიკური შემთხვევაა და ზუსტად გავს ძველ ქართულ ანდაზას, რომლის თავორგმის რქები არ ამოუვიდა და თავი პატარა ეგონა. მაგრამ ისევ საბჭოებს დაუბრუნდეთ, გაზი და ცხელი წყალი საბჭოთა საქართველოში იყო. სამაგიეროდ გვიანი სოციალიზმის ეპოქაში სხვა ყველაფერი დეფიციტს მიეკუთვნებოდა, კარაქი ტალონებით, ჩაქარის ტალონებით. მაგრამ ეს არაა მნიშვნელოვანი და არც ნოსტალგიის საბავს იძლევა. სასარგებლოში ცხოვრების უარყოფითი მხარე არსებული პოლიტიკური სისტემა იყო, სისტემა, რომელიც საეჭო წააგავს რეალობას, რომელშიც ახლა ცხოვრობთ. საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირის დანგრევიდან 21 წლის თავზე დემოკრატიულ საქართველოში თამაში ზუსტად იგივე წესები მოქმედებს, რაც საბჭოთა რესპუბლიკაში. ისევე როგორც 20-30 ანგრევებს 60 წლის წინ ქვეყანას ერთი პარტია მართავს, ნებისმიერი ადამიანი კი, ვინც მართლ პარტიას დაუპირისპირდება, უცხო ქვეყნის აგენტად ცხადდება. პარტიული კუთვნილება კარიერის კეთებისას გადამწყვეტი საკითხია. მთავრობაში როგორც პოლიტბიუროში მუდმივად იგივე ხალხია. სახელმწიფოს პირველი პირი თანამდებობიდან არასდროს მიდის. ცენტრალური ტელევიზიები მხოლოდ წარმატებებზე საუბრობენ, სასამართლო არ არსებობს, ტელეფონები ისმინება. მართალია, კარაქი და შაქარი დეფიციტური აღარ არის, მაგრამ ქვეყნის მოსახლეობის თითქმის ნახევარს ამ პროდუქტების ყიდვის საშუალება არ აქვს. ამიტომ თავრობის დაპირებული 1000 ლარიანი ვაუჩერი პრაქტიკულად კომუნისტების დროინდელი ტალონის ანალოგია. როგორც ჩანს, 21 წლის შემდეგ ჩვენ ისე ვიქვართ, საიდანაც დავიწყეთ. თვალებში ხომ გავს ბატონო? გავს. ცხვირი ხომ გავს ბატონო? ცხვირი კი გავს. ტუჩნიკაპი? გავს. კიწაა გავს. გავს. აბა რას ვეჭით ბატონო? ეს იყო რემარკა შემდეგ ნაწილში დემოკრატიული საქართველოს მთავრობის ახალ ინიციატივაზე, საქართველოს პრეზიდენტისა და საქართველოს პრემიერ-მინისტრის ხელშეკრულება საქართველოსთან. ერთიან ნაციონალური მოძრაობა დებს პირობას, რომ მომავალი 4 წლის განმავლობაში განახერდება უმუშევრობა, ჯანდაცვის დაზღვევა ექნება ყველას, გაურმაგდება სოფლის მეურნეობა, ყველა ოჯახი მიიღებს 1000 ლარიან ვაუჩერს. ხელშეკრულების ნაკის რვალდებულებებზე მატრიცაში ეკონომისტი პროფესორი ლადო პაპა.